დღეს შედგა ის შესანიშნავი საღამო იყო წიგნის პრეზენტაცია ქალბატონ ვერა ბარდაველიძის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნდამენტური ნაშრომის და ძალიან დიდი მადლობა კავკასიურ სალს რომ ასეთ პროექტებს ახორციელებს. ხდება კლასიკური ნაშრომების ხელახალი გამოცემა და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ აი ქალბატონი ვერა ბარდაველიძე გავიხსენეთ. ქალბატონ ვერას შესახებ პირველ რიგში მსურს აღნიშნო რომ ქალმასაც აღნიშნულობა იყო შესანიშნავი გარეგნობის პიროვნება, ძალიან დახვეწილი გარეგნობის და ყოველთვის მოწესრიგებული. აი ვერასოდეს ვერ იტყოდი, რომ ეს ასერათო აცვია ან ასერათო აღაცვია. იგი რაც მას, რაც მისთვისაც ირო იყო, ყოველთვის ისე იყო გამოცხობილი და ყოველთვის ისე ეკავა თავი და ახალგაზრდებისთვის ამხრივ ყოველთვის სანიმუშო იყო. დარბაზში დღეს ესწრებოდნენ როგორც მისი თაობის წარმომადგენლები, შემდეგ დროინდელი მკვლევარები და ეთნოლოგები და განსაკუთრებით ყურადღების ღირსია რომ ახალგაზრდა თაობა, მისთვისაც ქალბატონი ვერა ბარდაველიძე მართლაც კლასიკოსთა რიგებიდან არის და შესაბამისად ესეთი ინფორმაცია რაც დღეს მიიღეს მათ, მათთვის ეს ცნობილი არის. ჩვენი მეცნიერების მოხსენებები მაინც რაღაც განსაკუთრებულ მაღალ დონეზე. ყოველი მოხსენება ეს იყო თეორიული ნაწილი, პრაქტიკული ნაწილი და შემდეგ აქედან გამოდანილი დასკვნა. ნაშრომებს რა თქმა უნდა ვიცნობთ, მაგრამ რადგანაც მოთხოვნადია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ახალი გამოცემების წარმოება. ქალბატონი ვერა აი განსაკუთრებით დასაფასებელია იმ ღვაწლის გამო, რაც მან გაწია თავისი ცხოვრების და მოღვაწეობის პირობებში. იგი რელიგიურ ურთიერთობებს წმინდა წარმოდგენებს, რელიგიურ პრაქტიკას იკვლევდა, რაც იმ პერიოდში, ეს გახლავთ მეოცე საუკუნის პირველი ნახევარი, საკმაოდ პრობლემატური სფერო გახდათ და მიუხედავად ამისა ქალბატონმა ვერამ მოახერხა რომ სრულიად მართებულად იმ თეორიულ და იდეოლოგიურ ჩარჩოების პირობებშიც კი მართებული დასკვნები გაეკეთებინა. Ну ამდენად მადლობა ქალბატონ ვერას და მადლობა იმ კავკასიურ სახსაც რომ მოგწევთ საშუალება ხელახლა გაგდაგვეფიქსირებინა ჩვენი მოსაზრებები.